ნუ პაციენტი არასდროს არ უნდა მოატყუო რა. ხო. თუ შენ იცი რომ რაიმე ესე რომ ვთქვათ არ გამოგივიდა, ისე არ ის წავიდა როგორც. აღიარების საშუალებაც უნდა გქონდეს, რომ ეს პაციენტამდე მიიტანო და რატო? რომ ანუ სხვა მუშველოს ესე რომ ვთქვათ, ან ერთობლივად უშველოთ ესე რომ ვთქვათ ხო, რა პაციენტს თქმა უნდა. და ისე არა რომ აი პაციენტი მოატყუო, რომ ეს იდეალურად არის ყველაფერი, შენ არაფერი არ გინდა, ანუ ესეთი რამე არასდროს არ უნდა გააკეთო ექიმმა რა, მაქსიმალურად უნდა იყო იმისკენ, ანუ სულ პაციენტის მხარესკენ უნდა იყო რა, ეს არის დაუწერელი რა, რა თქმა ექიმობაში რა. ხო, ეხლა სხვა სფეროში და სხვა პროფესიაში რაღაცა შეგიძლია მიჩქმალო ისე, რომ არც გამოჩნდეს რა და შემთხვევაში. ეხლა ექიმი რო ხარ, ჯერ პირველ რიგში, საერთოდ ეგ მომენტი, ეგ ფაქტორი ჩემთვის არ ტეხავს რა ვაფშე, იმიტომ რომ თუ არ გააკეთებ, შეცდომას მართლა არ დაუშვებ რა და ეხლა რაღაცას ნებისმიერ პროფესიაში რაღაცას რო 1000 ჯერ გააკეთებ, შეიძლება შეცდომაც შეიძლება არ იყოს რა, შეიძლება ისეთი ანატომია დაგხვდეს, რომ ისე ვერ გააკეთო რა, როგორც გინდოდეს ანუ რა. რაღაცა ისეთი кейსი იყოს, თუნდაც სტანდარტული кейსი, რომელიც ვერ გამოგივიდეს რა. ხო. ხდება ყველაფერი რა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც პაციენტი მოატყუო და პაციენტს ხო, რა რომ თქმა უნდა. ეს არის რაღაც ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია ეგეთი რამე რა.